Istris ramam sezonistul șesăbămizi. Psăobac condeste, cei automobilebit axturulios. Samtrișe săbămisat, storetă amitom, măclor ogorstac pierdit, surestanda. Meud meladestan gădavinat sulept, scaresivrce și de găbigept rogoriundai os mțgolis sconibrulin abigebi, civi sezonist adgomastan eirtat. Tiam și dobisar ogonivă studia și. Mai devreme am zădept automobils. Mogalet gonivruli ნაბიჯები ესისა, რაც ყველა მძღოლს ნამდვილად გვჭირდება, ზამთრის მოახლოებასთან ერთად ჩდება მთავარი კითხვა, თუ როგორ მოვამზადოთ ჩვენი ავტომობილი სწორედ ამ სეზონისთვის, მაგრამ ეს კითხვა ჩდება ხოლმე კარგ შემთხვევაში, მაგრამ ცუდი შემთხვევებიც არსებობს, როდესაც ჩვენი გადატვირთული გრაფიკის გამო ან უბრალოდ იმის გამო, რომ არ ვართ ინფორმირებული, ჩდება ხოლმე ყურადღების მიღმა ჩვენი ავტომობილი. Ამ დროს კი ზამთარმა იცის სიურპრიზები, ხან დითოვლობა, ხან ყინვა. Ramat შესაძლოა შემდეგ უკვე გამოიწვიოს ადამიანების დაზიანებაც კი შეუქმნათ საკუთარ თავს საფრთხე და ასევე ჩვენ სირგვლივ მყოფებს, ჩვენს თანამოქალაქეებს. Შესაბამისად, აუცილებლად უნდა ვიცოდეთ ყველა დეტალი ჩვენს ავტომობილთან დაკავშირებით და იმის შესახებ თუ რა უნდა გავაკეთოთ ზამთარში და როგორ უნდა მოვამზადოთ ჩვენი ავტომობილი და ჩვენი თავიც. Mevlud Meladze, ვინ თუ არა შემოგვიერთს და იმისთვის რომ ყველა კითხვას გასცეს საჭირო პასუხი. Mevlud დილამშვიდობისა. Დიდი მადლობა რომ დილას იწყებ ჩვენთან ერთად გილოცავ შობა ახალწელს საუკეთესო წელიშე. Თქვენს ასევე მაყურებელს რა თქმა უნდა მიულოცავ შობა ახალწელს და კარგია რომ ყოველ წელს პრინციპში არის იმის შანსი რომ თავიდან ავხსნათ რაღაცეები როგორ მომზადოთ შევახსენოთ ყოველას და გარკვეული პრევენციაც მოვახდინოთ. Კი თან მით უმეტეს რომ უკვე წელს სავალდებულოს გახდა კანონი იქნა მიღებული როცა სამთრის საბურავი სპეციფიკურ ადგილებში იქ სადაც ყველაზე რთულია და ყველაზე საჭიროა ზამთრის საბურავი უნდა გვეყენოს და მე მგონია რომ ამ თემით დავიწყოთ აუცილებლად საბურავებით მეც ამით მინდოდა დამეწყო მადლობა ამისთვის იმიტომ რომ აქტუალურია ახლა მაგრამ ძალიან ბევრ ადამიანს გაუჩნდა კითხვის ნიშანი ძალიან დიდი თუ როგორი საბურავია საჭირო იმისთვის რომ არ შეუქმნათ სხვებს საფრთხე საკუთარ თავს და თან კანონიც არ დავარღვიოთ და არ დავჯარიმდეთ ხუმრობაც გავრცელდა სხვადასხვა ჯგუფებში ერთი ადამიანი წერდა საკუთარ საბურავს გადაუღო ფოტო რომელსაც ეხატა არ ვიცი ყველანაირი სტიქია და ამბობდა რომ თოვლიდან დაწყებული მიწისძვრით დამთავრებული ყველაფერი ახატეო და გამომადგებაო ეს საბურავი თუ არაო აი მეც მაგალითად ჩემი მაგალითიდან გამომდინარე მე ეგრეთ წოდებული ემსები მიყენია ზამთრის და ზაფხულისას რომ ეძახიან ესეთ შემთხვევაში გამოგვადგება ესეთ საბურავები მოდი გაჩვენებთ უშუალოდ ჩემი ავტომობილის საბურავს და დარწმუნებული ვართ რომ ზამთრისთვის მზაობა ექნება მეულოც აბსოლუტური რა არის ეს კანონი კარგი შეანახეთ ანუ M+S ამასაც აწერია რა თქმა უნდა არ ვიცი ხლა როგორ ჩანს მე მგონია რომ კარგად ჩანს კი მაგრამ თავარია რომ ეს ფიფკი ეხატოს ანუ ზამთრის არის იმ შემთხვევაში კანონით კანონში წერია პირდაპირ თუ ფიფკი არ ახატე ეს არ ჩაითვლება ზამთრის საბურავად ამიტომ ფიფკი უნდა ეხატოს და კიდევ ერთი ნიუანსი აინახეთ ვიზუალურად რომ ძალიან მარტივად შეატყოთ არის რა ზამთრი, აი ჭრილები რაც აქვს ამ საბურავს ხო? Უნდა გქონდეს აი ესე დასერილი ტალღოვანი ჭრილები. Am este niște zămte de arat smetat gaserilia bolom de mit upro cargia în istuiza tu daserilia araris dais protectori magalia ase chemtxevashi ara magalia arapers arushvelis teli zamtris xo zamtari nichnausro es meqos daseri rats meti daserilia mit upro uketesia magram tu daseril saerto ar aris es protectori mashin is ar chaituleba ki batono melud ai pipktan ertad tu sva ese igi ra vitsi stikiebi tsaxadia ase chemtxevashi gabod ხო, ну, რა თქმა უნდა, მთავარი არის რომ ფიფკი ეხატოს, ანუ სხვა სტიქებისთვის თუ არის გათვლილი რატომაც არა, მაგრამ უმეტესად ესეთი რაღაც ხდება ხოლმე ამ ჩინურ საბურავებზე, რომ აბსოლუტურად ყველაფერი აქვს, მაგრამ თუ ფიფკი აქვს, ამ ფიფკს ვერ დაიტანენ იმის გარეშე, თუ რა თქმა უნდა, არ არის ის ზამთრისთვის, ამ არ არის შესაბამისი. კი ბატონო, გადავინაცვლოთ აუცილებლად ანტიფრიზზე. Ჩვენს მანქანას ასევე ანტიფრიზი ესაჭიროება ზამთრის მოახლოებასთან ერთად იმისთვის რომ არ შეგიქმნათ პრობლემები რა უნდა ვიცოდეთ ამის შესახებ კი გეტყვით ნახეთ როგორ რაღაცაა შეიძლება ჩვენ ოდესღაც ანტიფრიზი გვესხა ჩვენს მანქანაში და გონია რადგან ეს ესხა მორჩა ანუ სულ იქნება და იქნება რადგან ლამაზი ფერის სითხე ასხია იქ გონია რომ ყველაფერი რიგზია მაგრამ მას აქვს ალბათ თავისი ექსპლუატაციის ვადაც ხო კი რა თქმა უნდა რაღაცა პერიოდის შემდეგ ის კარგავს თავის ყინვამედეგობას მაინც რამდენი სეზონი? Თუ ერთი სეზონი და მერე უნდა შევცვალოთ. სეზონი არ შეიძლება 7 წლის იყოს და ჯერ კიდევ იყოს გააჩნია რა ხარისხის იყო თავიდანვე ჩასმული. ამ ხარისხის განსაზღვრა შეგვიძლია დაუშვათ ავტომობილი ჩამოვიყვანეთ, არ ვიცით როდის არის ბოლოს შენაცვლელი, აუცილებლად უნდა შევცვალოთ ასეთ შემთხვევაში. არა, ანუ მივდივართ ნებისმიერ ადგილას, იქნება სერვის ცენტრი თუ ბაზრობა თუ ასე შემდეგ, ვინც ყიდის ესე სითხეს, ყოველას აქვს საზომი. ანუ ზალე მარტივი ხელსაწყოა, შუშის კოლბასავით არის, რომელთაც გასინჯავენ, რამდენად ყინვამედეგია. Ის და თუ ის საკმარისად ყინვამედეგია, არ ჭირდება მას გამყარება, ამას ფიზიკურად თქვენს ნახავთ პირდაპირ იქვე, ამ ხელსაწყოზე ეს ჩანს, რამდენად ყინვამედეგია. თუ ის სუსტია, რა თქმა უნდა, მას ჭირდება გამყარება და კონცენტრატი, შეიძლება უბრალოდ დავამატოთ, ლიტრანახევრიანებში იყიდება ლიტრანებში ასე შემდეგ, დავამატოთ და ის გახდეს ყინვამედეგი. ანუ არა ამ თელის სითხის გამოსვლა საჭირო, მაგრამ თუ წყალი გვისხია და წყალი არა ერთხელ მithქვამს და კიდევ ერთხელ გავემეორებ, არის ცუდი მთლიან სისტემისთვის, იმიტომ რომ თუნდაც ზაფხული იყოს ის არის ცუდი, იმიტომ რომ გაპოხვას ვერ ახერხებს დეტალების და შესაბამისად მე შემდეგ რაღაც დეტალები სისტემა შესაძლებელია რომ პრობლემა შეუქმნას. Კარგი, მე მინდა რომ მაქსიმალურად ყველაფერი მოვასწროთ, ამიტომ გადავალ შემდეგ მეგონის სტუდიიდან გვაქვს შეკითხვა. მოკლედ, საბურავების და ანტიფრიზის შესახებ გასაგებია რჩევები, მაგრამ გამოკითხვის შედეგებმა აჩვენა, რომ ავტომობილს დაძვრამდე სჭირდება გახურებაო და ეს რამდენად შეესაბამება სიმართლეს. კი ბატონო, ეს მარადიული კითხვა არის, რომელზეც შარშანაც ვისაუბრეთ და გასცა მეულოდმა პასუხი, მაგრამ გამეორება ცოდნის დედა. მოკლედ, ავტომობილს დაძვრამდე ზამთარში სჭირდება შეხურება, რასაც ძალიან ბევრი ადამიანი აკეთებს სხვათა შორის. ხო, ანუ ორად გაიყო აზრი, ბევრი ადამიანი რომელიც ამას აკეთებდა სუნთელი ცხოვრება, რა თქმა უნდა, რაღაც აგრესიულად უყურებს ამ თემას, მაგრამ კიდევ ერთხელ ხას უსვავ დავკოქეთ და წავედით. ანუ არ ჭირდება ავტომობილს ბევრი არაფერი, მით უმეტეს თანამედროვე ავტომობილებს უკვე სისტემა ისეა მოწყობილი, თვითონ მოუვლის ის თავის, არ ჭირდება არაფერს დალოდება, დავკოქეთ, შეიძლება 1-2-3 წამი, 5 და დავიძარეთ, წავედით. თანამედროვე ავტომობილები გვეუბნებიან კიდევაც ეკრანზე რომ ready. მზად არის წასასვლელი იმ წამსვე, შესაბამისად არ ჭირდებაო გვეუბნება სპეციალისტი და არ გვინდა გახურება. კარგი. თუ ვინიცობა ვინმეს დაუზიანდა ავტომობილი იმის გამო რომ დაქოქა და წავიდა, შეგიძლიათ პირდაპირ დამეკავშიროთ. პირდაპირ მევლუდთან მივდივართ საჩივრით. კარგი, მევლუდ, გაყინული მინები არის ხოლმე ძალიან დიდი პრობლემა კიდევ ზამთარში, ხშირ შემთხვევაში არ ვიცით როგორ უნდა მოვფრთხილდეთ მას და ხშირია შემთხვევები, როდესაც ასევე ტეხენ ხოლმე მას. შემდეგ არასწორი გაწმენდით ან ასე შემდეგ. კარგით, ანუ გეტყვით თავიდან იმით დავიწყე მოვედი, აღჭურვილი მოვედი, სითხე სპეციალური, რომელიც ისხმება არ ღირსეს წვირის, მაგალითად მთელი ეს აი ამხელა სითხის რას არის ჩასასხმა, კი ბატონო ბიდონი, ბიდონი მოთლის არ არის, ბიდონი. ღირს 10 ლარი მაგალითად და ეს საკმარისია იმისთვის, რომ ეს ჩვენი ავზი შევავსოთ, ანუ ცოტა წყალსაც დავამატოთ და შევავსოთ. და კარგია იმისთვის რომ თავიდანვე თუ ყინვა ის არ იყინება და ჩვეულებრივ წმენთ მინებს ძალიან მარტივად ის კი არა გაყინულიც რო იყოს ეს მაინც ახერხებს იმას რომ ალღობას უზრუნველყო ხო? კი და ალღობს რა თქმა უნდა მაგრამ თუ ჩვენ დილას გამოვედით და გაყინულია მინა ხო ნუ არამს და არამს ცხელ წყალს არ ვასხავთ არის ხოლმე ეს რომ ცხელი ჩაიდანით გამოვა და ცხელ წყალს დაასხავენ და სწორედ ამიტომაც წყდება მინა გამორიცხული არ ვასხავ და სწორედ აი ეს მომენტია როცა ავტომობილმა დაგქუქო და გავათმოთ სხვა შანსი არ აგვაქვს იმიტომ რომ რაღაცით ეს მინა უნდა გათვლეს ანუ ავტომობილი როცა გათვლება მერე დაიწყება ანუ მინის გალღობა შესაბამისად მანამდე ველოდებით და კიდევ ერთი ნიუანსი ანუ ეს რო არ მიგვეყინოს ეს ავიღებთ ესე დავფერხავთ უნდა დავფერხოთ კი იმიტომ რომ თუ ამას ჩვენ ესე არ ვიზამთ გარდა იმისა რომ მინას დავკაწრავთ თვითონ აი ამ რეზინსაც დავაზიანებთ ანუ ის ამოიკბიჩება და შემდეგ ვერ უზრუნველყოფს სათანადოდ გაწმენდას და ძალიან ხშირია როცა შემხედი როცა ხდება მით უმეტეს ღამის საათებში მინაზე ყველაფერი ეს გატყლიზნულია და არ ჩანს რაც ძალიან ცუდია ანუ საფრთხეებში მელო ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა ფაქტობრივად აღარ დაგვრჩა მაგრამ აუცილებლად უნდა დავსვა ეს შეკითხვა ზამთრის განმავლობაში არსებობს შემთხვევები, როდესაც საერთოდ არ ეცხავენ ხოლმე მანქანას, იმიტომ რომ რაღაც არსებობს მოსაზრება, რომ მაინც დაისვრება რა აზრი აქვს და ასე შემდეგ. არა და მე გავიგე, რომ აუცილებელია ზამთრის პერიოდში უფრო ხშირად გაირეცხოს მანქანა და თუ რატომ ამას ახლა მევლუდი გვეტყვის. Ho, cargi kitxoa da naxet rogoragatsa. Tu mugitsia ertxelma ins gavla iset gzis saparsas marili da ares aradan usxanayrad verebzuyan qinvas gzaze es imas nishnavs tu cheni avtomobilis shignit uqve zalyan bevri marili moqda da is itsvevs avtomobilis janqvasas sxvadasxva detalebis gapuchebas. Amitom egret odebl larianebshi sheguzleb mivardet da ubralod gamovretsxot avtomobili da garedanats ra tkma უნდა da shigdanats es gamovretsxot rom es marili ar mivtsit marilis imsashvaleba ro gaiqvens magram ro shechamas avtomobili magram ერთი რაღაც ნიუანსი თუ ჩვენ ამას ღამე გავაკეთებთ ანუ მოვედით დაუშვა და გავრეცხეთ და მე ავტომობილი გავაჩერეთ ეს წყალი ანუ არის იმის საფრთხე რომ გაიყინოს ღამე და დაგვიზიანოს სხვა დეტალები ამიტომ კი ანუ ავტომობილი რომელიც გავრეცხეთ რაღაცა მანძილი უნდა გავატაროთ რომ წყლის დაფერთხვა მოხდეს და არ მოხდეს შემდეგ ამის გაყინვა კიდევ ერთი ნიუანსი მაინც თუ ჩავატევ კი როცა თოვლი გაყინულია წინასწარვე ავტომობილის მინა ანუ აი ესეთი რაღაც გავწმინდოთ და ისე დავტოვოთ ავტომობილი, იმიტომ რომ შემდეგ უკვე ის არ გაიყინება შიგნიდანაც და ან ისედაც თორსა ორთქლიანია, ორთქლს კონდიციონერის შველის და არა გათბობა, რომ გაქრეს და ესეთი მარტივი ქაღალდი შეგვიძლია გავწმინდოთ. ანუ ჩვარი ამისთვის არ არის გაი. Ძალიან დიდი მადლობა. მე მგონი ყველა საჭირო კითხვაზე რაც შეეხება ზამთარს და ჩვენს ავტომობილს მივიღეთ შესაბამისი რჩევა და ყველა კითხვაზე შესაბამისი პასუხი და მე მგონი ყველაზე მნიშვნელოვანი ის არ არის რომ გაუფრთხილდეთ ჩვენს ავტომობილს. მთავარია გაუფრთხილდეთ ჩვენს ჯანმრთელობას, საკუთარ თავს და ჩვენს გარშემო მყოფებს და გავითვალისწინოთ ის რჩევები რომელსაც ყოველთვის უხვად იძლევა ბატონი მეულობდი. აბა ბედნიერი დღე კიდევ ერთხელ უკვე დაგიბრუნდებით სტუდიაში. მადლობა. Chevepistvis, droli, chevepistvis, მოკლედ თუ ჯერ ზამთრისთვის არ ვართ, ან არ ვიყავით, მზად უკვე ვიცით როგორი უნდა იყოს მომდევნო ეტაპი და რა გონივრული ნაბიჯები უნდა გადავდგათ იმისთვის, რომ როგორც ზურამ აღნიშნა, სწორედ რომ პირველ რიგში ჩვენს უსაფრთხოებაზე ვიზრუნოთ.